5 ნოემბრის ღამეს მთვარე უფრო დიდი და კაშკაშა ჩანდა. ამ დროს სავსე მთვარე დედამიწის ელიფსური ფორმის ორბიტაზე მოძრაობისას დედამიწასთან ყველაზე ახლო წერტილშია და განსაკუთრებით დიდი და კაშკაშა ჩანს. ასეთ მთვარეს კი სუპერმთვარეს უწოდებენ. ნასას მონაცემებით, ამ დროს სუპერმთვარე წლის ყველაზე მკრთალ მთვარესთან შედარებით 14%-ით უფრო დიდი და 30%-ით უფრო კაშკაშა ჩანს. 5 ნოემბერს მთვარესა და დედამიწას შორის დაშორება 357.000 კილომეტრამდე იყო. შესაბამისად, წელს სუპერმთვარე ყველაზე დიდად სწორედ 5 ნოემბერს გამოჩნდა. სუპერმთვარეს მსოფლიო მასშტაბით ათასობით ადამიანი აკვირდებოდა. მთვარე განსაკუთრებით დიდი ჩანდა მექსიკასა და კოლუმბიაში. სუპერმთვარის დასანახად სპეციალური აღჭურვილობა საჭირო არ არის. თუ მოწმენდილი ცა ამის საშუალებას იძლევა. ეს არის სილამაზე, რომელსაც ასტრონომი აქვს ჩუქნის. ეს არის ის, რითაც შეგვიძლია დავტკბეთ კოლუმბიაში. არის ქვეყნები, სადაც ამ აუხსნელი მოვლენის დანახვა შეუძლებელია. ჩვენ გაგვიმართლა, ჩვენ ბედნიერები ვართ, ეს მართლა ძალიან ლამაზია. სუპერმთვარე წელს მხოლოდ სამჯერ გამოჩნდება. პირველად სუპერმთვარე 6 ოქტომბერს გამოჩნდა. წელს მესამე სუპერმთვარის ხილვა წლის ბოლოს დეკემბერში იქნება შესაძლებელი.